დიდი მადლობა ჩვენს კოლეგებს, მეგობრებს, ევროპელ სოციალისტებს, მემარცხენე სოციალისტებს, რომელმაც ჩვენ მოგვიწვია. მადლობა, რომ ჩვენ მოგვეცა ევროპარლამენტის მაღალი ტრიბუნიდან გავაგებინოთ საქართველოს ხმა. მიუხედავად იმისა, ჩვენ ვართ ოპოზიციური პარტია საქართველოში, ჩვენ ვხედავთ იმ მიღწევებს, რა მიღწევები დღეს საქართველოში. ეს არის პირველ რიგში მშვიდობა და მშვიდობის ბაზაზე, მშვიდობისგან გამომდინარე დიდი ეკონომიური მიღწევები, ეკონომიური განვითარების მხრივ. საქმე ის გახლავთ, რომ საქართველოს მთავრობა შეიძლება და უფრო მეტი გაეკეთებინა, ვიდრე მან გააკეთა, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ჩვენ მიგვაჩნია სახელმწიფოს საშინაო საქმე, მაგრამ ის, რაც საერთაშორისო მასშტაბით აკეთებს საქართველო კავკასიის რეგიონში, ის როგორც ყოველთვის ეხლაც არის მოწინავე და პირველი ქვეყანა, როგორც დემოკრატიის გზაზე, ასევე იმ ეკონომიური მიღწევებით, რომელიც შეიძლება ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაჩვენებელია. ქართულ ხალხს უნდა იმ ევროპული ღირებულებებში მიღება, იმ ევროპული ღირებულებებში და ევროპულ ოჯახში გაწევრიანება, ის იმსახურებს ამას, უნდა გითხრათ გაცილებით უფრო მეც, ვიდრე ისეთი ქვეყნები, რომელიც ჩვენს წინ მიიღეს ევროპული პერსპექტივა. საქართველოს რომ მიიღოს ევროპული პერსპექტივა და კანდიდატის სტატუსი, ამის მოწინააღმდეგეები არიან. და პირველ რიგში ეს არის ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ დაბრუნდეს საქართველო იმ ავტორიტარული რეჟიმით, რომელიც იყო 2009 წლამდე. უნდა გითხრათ, რომ ეს არ გამოვა. დარწმუნებული ვარ, რომ ევროპარლამენტში მოიძებნებიან ისეთი პრინციპული და ობიექტური პარლამენტარები, როგორიც არიან ჩვენი კოლეგები, რომელიც იტყვიან სიმართლეს, სიმართლე, რომელიც ერთადერთია. ეს არის მშვიდობა და ის ეკონომიური წინსვლა დემოკრატიული კანონმდებლობის და დემოკრატიის გზაზე, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ატარებს. ის იდეები, ის მიმართულება, რაც ჩვენ კოლეგებს აქვს, ეს ქვეყნის და ევროპის გადარჩენაა. დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ პარლამენტში უფრო მეტი მემარცხენეები იქნებიან. ჩვენ ევროპელ სოციალისტებს, ჩვენს პარტიას დღევანდელი საქართველოს ხელისუფლებისთვის ხმა არ მიუცია. მაგრამ დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება აირჩია საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობამ. ამიტომ ჩვენ პატივცემთ საქართველოს ხელისუფლებას და დავწმუნდით ბოლოს 3 წლის განმავლობაში ისინი იმსახურებენ, რომ იყვნენ საქართველოს ხელისუფლებაში და სწორი გადაწყვეტილება გააკეთა ჩვენმა მოსახლეობამ. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ სიმართლეს თვალში შევხედოთ და გამოვიყენოთ ეს მაღალი ტრიბუნა. მტკიცედ განვაცხადოთ, რომ საქართველო თავისი ხელისუფლებით ხალხი იმსახურებს, რომ იყოს ევროპის დიდ ოჯახში. და ამისათვის მიიღოს ის გაიაროს ის ეტაპი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. Thank you very much. I think it's important for people to understand that the majority of people in Georgia are very eager to have the opportunity to come into the European Union. Many years ago, the Georgians were asked, and they were asked one question. They were asked, do you want to join the EU and NATO? And they said, yes, we do. And the majority of people said yes to that. Nowadays, there's less talk of NATO because given the war in Ukraine and the fact that Georgia has a very large border with Russia, many people would feel that Georgia more than ever wants to gain the candidate status for the European Union. Obviously, but going into NATO is not necessarily the path for peace. And Georgia, while
having very positive approach to the European Union, it also wants to have a good relationship with all its neighbours. Georgia wants to be friends with everyone, and they think that that's possible. And as Frida made the point, Georgia at the moment is not at war, it's at peace, and that is worth so much. And now we know that Joseph Borrell, our High Representative, was in Georgia on the 7th of September. Some of his commentary wasn't so positive, but we still like to think that the European Union realises that having a positive relationship with Georgia is in the interest of peace in the region, and it will also be good for the European Union in the long term. I think it's important, I mean, there's always been, for the European Union, there have been a certain criteria for a country to meet in order to gain access to the European Union, and that's fair enough. But when the European Union is making its decision about candidate status, we would also ask them to respect the sovereignty of the people of Georgia. While we can ask them to meet a certain criteria, we cannot decide who their government are. We cannot decide how they run their internal affairs. We have to also respect the sovereignty of the nation, and it's part of the UN Charter. International law does not function properly unless we respect the sovereignty of all nations. Thanks, Mick, and thanks to everyone. I think it's for us a great privilege to have colleagues here. We only grow in understanding globally if we meet people from different backgrounds, people with different opinions. We don't all have to agree on everything, but we do agree on the important things, which is the need for peace, the need for stability, and the need for international cooperation. Thank you. Thank you so much. Thank you.